Mugisal mimiti paso megobrebo dam skolis magali skolis mustavlebo abiturientebo mimidai am zime situatsia shi rodesats mtelis oflio paktoblat virtualur sivtseshi gadavida garkouli dakhmarebis kheli gamouzodo magali klasis im mustavlebs pirveli rikshi mustavlebs gulisqmob roblemats eronli gamostebistvis airchies ისტორია ჩასაბარებლად რომლებიც ვერ ემზადებიან გარკვეული ფინანსური და სხვა სახის პრობლემების გამო რეპეტიტორთან ვერ დადიან და რომლებიც ესე იგი იყვნენ ხოლმე იმის იმედად რომ სკოლაში მიიღებდნენ ამ ცოდნას და გარკვეული დახმარება ჭირდება მე ვფიქრობ რომ ეს პატარა მეცადინეობები, ეს პატრა გაკვეთილები ამ ადამიანებს გამოდგება, თუმცა არა მარტო მათ, ვინც ზოგადად ისტორიაში სწავლობს და მეცადინეობს მოკლე, ასე ვთქვათ, კომპაქტებული ფორმის სახით გარკვეულ ინფორმაციას მოგაძვით ხოლმე, ცოტა შინაურ სიტუაციაში იქნებდი, რომ ყველა ინჩვენ შინაურ სიტუაციებში ვართ გადასული, ხანდახან შეიძლება ჩემი შვილი მის ხმამაც შეგაწუხოთ და შემოვიდეს იმდო, რომ ისინი ის მოსწავლეები არიან, უბრალოდ ერთი ბაღის არის და მეორე სკოლის და ამიტომ ნათგანაც შეიძლება იყოს გარკვეული გაცავთ გარკვეული ვირუსთან დაკავშირებული ყველა რამ აქვს უბრალოდ საურეცოს ესე ვიცი ხოლმე გარკვეული ასე ვთქვათ პრობლემები შეიძლება იყოს მათგან და ხმაურის თვალსაზრისით მაგრამ ძირითადად ხელი არ შეგეშლებათ მაშასე ვიწყებთ ესე იგი თქვენთვის ამ ძიმე ასე ვთქვათ დღეებში გარკვეული ხელის გამართვას და გაწევას და მე ვფიქრობ გამოგადგებათ ჩვენ გავყვებით საკითხებს რომლებიც რომლების მიხედვითაც იქნება ხომ ერთგვარი სალექციო ფორმის პატარ-პატარა ლექციები ჩატარებული რომ გაგიადვილეთ. პირველი არის საკითხების მიხედვით, ზოგადად საკითხებს დავაკვირდებით. ეს არის აი ეს მაქვს ახლა მე რომელი გამოცდების საკითხები გახსნილი. თქვენ შეგიძლიათ მას გაყვეთ ხოლმე და პირველი არის სწორედ პირველყოფილი საზოგადოება ქვის ხანა, ბრინჯაოს ხანა. ну адресе იყო ხო პრეისტორიული ეპოქად იყოფოდა адреცეს და ეხლაც ესი არის ზოგადად სათავეს ამ პრეისტორიული ეპოქა და მოკლედ ზოგადად პრეისტორიული ეხლა რაც მიიქცევა ამ თავში ყურადღება მე გეტყვით ხოლმე საკვანძო საკითხებს თავიდან რაც მიიქცევათ და თქვენ თუ კარგი იქნება თომას მე ჩაინიშნავთ ესე იგი მიიქცევა ყურადღება იმას თუ რა არის ზოგადად პრეისტორიული ეპოქა რას ნიშნავს ეს ეპოქა თქვენ შეგიძლიათ ის მე ასეთი სახით ჩაინიშნოთ შეკითხვის სახით თუნდაც თუ გნებავთ რა განსხვავებაა პრეისტორიული და ისტორიულ ეპოქას შორის რამდენი ნაწილად იყოფა ქვის ხანა საერთოდ რატომ ქვის ხანა რამდენი ნაწილად იყოფა ქვის ხანა ვინ იყო საქართველოში ასე ვთქვათ უძველესი ადამიანი ეს ალბათ ისეც ყველა მიიცით ვინ იყო სად იყო იმდროინდელი ადამიანი სადგომები საქართველოს ტერიტორიაზე ეროვნული გამოცდების საკითხი საქართველოს კუთხით განიხილავს ქვის ხანას რომელი უძველესი სადგომები არის ცნობილი საქართველოს ტერიტორიაზე რას წარმოადგენდა გვარი და მეორე დედამთავრული გვარი რას წარმოადგენდა რა იყო ნეოლითური რევოლუცია რა არის პილენსკის ხანა ანუ იგივე ნეოლითი და როდის რა პერიოდი ესე იგი როდის შეცვალა და როდის მოხდა სპილენსკის ხანის ცვლილება ამ თავში ამ პირველ ნაწილში ერთად სწორედ ამ საკითხზე იქნება გამახვილებული ყურადღება ახლა მე ვეცდები ამათ პასუხი გავცე მოკლედ და თქვენთვის გასაგებად ესე იგი პრეისტორიული ეპოქა პირველ რიგში სიტყვა პრე არის ზოგადად აი წინარე ქართულად პრეისტორიული ეპოქა ითარგმნება როგორც წინარე ისტორიული ეპოქა ისე როგორც პრეფიქსი ხო გვაქვს ჩვენ ანუ თავსართი და შესაბამისად ისტორიული ეპოქას პირობითად ოღონდ მეცნიერები ყოფენ ორ ნაწილად პრეისტორიული ეპოქა და ისტორიული ეპოქა ესე იგი წინარე ისტორიული ეპოქა და ისტორიული ეპოქა ნუ ხა ბუნებრივია ჩდება შეკითხვა რას ნიშნავს ეს ისტორია ხო შეიძლება წინარე არის და რას ნიშნავს მისი დაყოფა სხვადასხვა ნაწილებად ზოგადად მეცნიერები შეთანხმდნენ ასეთ რაღაცაზე რომ პირველი დამწერლობის დაწერლობის ნიმუშების გამოჩენამდე და შემდეგ დამწერლობის პირველი ცივილიზაციების გამოჩენამდე პერიოდს ეწოდოს პრეისტორიული ეპოქა, ხოლო შემდგო პერიოდს ეწოდოს უკვე ისტორიული ეპოქა. აი ესეთი შეთანხმება შედგა და აი ეს არის მათ შორის განსხვავება მოკლედ.
ეხლა თავის მხრივ პრეისტორიული ხანაში, პრეისტორიული ეპოქაში ჩვენ ძირითადად გვაქვს ქვის ხანა, აი მდეგვარად ყოფენ. ეხლა საკითხებში თქვენ არ გთხოვენ კრეაციულ თეორიას, თუმცა არსებობს ასეთი თეორია სამყაროს წარმოშობის შესახებ, რომელშიც ღმერთი არის ჩარეული. ძირითადად გთხოვენ ევოლუციურ ხედვას, ეს ერთ-ერთი ხედვა არის, ეს არის აქსიომა რომ მტკიცებულება და ამ ევოლუციურ თეორიიდან გამომდინარე კაცობრიობის ისტორია იყოფა რამდენი ეპოქა და დამაჩუქს ყველაზე უძველესი არის ქვის ხანა, როდესაც ადამიანები ძირითადად იარაღად იყენებდნენ ქვას. Ну, ბუნებრივია გასაგები რა თქვია ქვის ხანა, რომ პირველი რაც პირველ ყოფილი ადამიანის მოყვებოდა ხელში, თუ კი ევოლუციურ თეორიას ჩვენ დავიჯერებთ, მაშინ ეს იქნებოდა ქვა. ამიტომ ქვია ქვის ხანა. Да ამ ქვის ხანას თავის მხრივ ყოფენ სხვადასხვა ეპოქებად, სხვადასხვა პერიოდებად და ახალი ძველი ქვის ხანა, შუა ქვის ხანა და ახალი ქვის ხანა. ეს დაყოფა ხდება რა თქმა უნდა განვითარების მიხედვით. ბუნებრივია ძველი ქვის ხანაში უფრო ნაკლებ განვითარებული იყო ადამიანი, ვიდრე თქვა ახალი ქვის ხანაში. ესე იგი, შევთანხმდეთ ძველი ქვის ხანა, შუა ქვის ხანა და ახალი ქვის ხანა. ძველი ქვის ხანას საერთაშორისო ტერმინოლოგიით ქვია პალეოლითი, პალეო ნიშნავს ძველს და ლითოს ქვას. შუა ქვის ხანას ქვია მეზოლითი, მეზო შუა და ლითოს ქვა. ახალი ქვის ხანას ქვია ნეოლითი, ნეო ახალი და ლითოს ქვა. თავის მხრივ თვითონ პალეოლითსაც ყოფენ სხვადასხვა სამ ნუ ზედა პალეოლითი და ქვედა პალეოლითი და ძირითადად დანარჩენ დაყოფას თქვენ იქ ამოსაზე არ მოგთხოვენ, ეს უკვე არქეოლოგიის უფრო ვიწრო სპეციალიზაციის თემა არის და ესეც საკმარისია თქვენთვის. ესე იგი, რაღან მიხვდით რომ ამა თუ იმ პერიოდის დაყოფა, ამა თუ იმ პერიოდებად დაყოფა დამოკიდებულია ადამიანის განვითარებაზე, ბუნებრივია პალეოლითის ხანაში ადამიანები უფრო განვითარებლები იყვნენ, ხო, ამ თეორიიდან გამომდინარე. პალეოლითის ეპოქა არის, როგორც მეცნიერები ვარაუდობენ, ეხლა მე არ ვარაუდობ ეს ვეთახმები ამას მეთქი, ზოგადად ესეთი შეხედვა არის, რომ კაცობრიობის მთლიანი ისტორიის, ესე უძველესი დროიდან მოყოლებული დღემდე კაცობრიობის ისტორიის 99% უჭირავს სწორედ პალეოლითს, ანუ ძველი ქვის ხანას. დანარჩენი ხანი, ანუ შუა ქვის ხანიდან მოყოლებული დღემდე პერიოდი მხოლოდ 1% ყოფილა თურმე. ასე ამბობენ მეცნიერები. ახლა თქვენ გინდა ეთახმეთ, გინდა რა, მაგრამ თუ გითხავენ გამოცდაზე, ამას ასე რა თქმა უნდა ამდაგვარად უპასუხებთ. ამის გარდა აღარ არის საკითხებში, მაგრამ აინც შეგვიძლია ვიცოდეთ, რომ თვითონ ადამიანებსაც, რომელიც ყველაზე უძველესი ადამიანი ჰომინიდი, ვინც ადამიანის ასე ვთქვათ მიმსგავსებული იყო იქიდან მერე ნენელის ადამიანის ვითარდება და ბოლოს ჩვენ მიიღებთ ჰომო საპიენს, ანუ გონიერ ადამიანს, რომელიც უკვე ქვის ხანის რაღაც ეტაპზე შემოდის, პროსტორად ხდება ასე ვთქვათ ადამიანი გონიერი. ამდროინდელი ადამიანების ნადგომები სად არის აღმოჩენილი, ჩვენ დავსვით შეკითხვა, რომელსაც მივახსენებთ ყურადღებას, აღმოჩენილი არის ჯავახეთში, ქვემო ქართლში, აფხაზეთში. იყენებდნენ ეს ადამიანები როგორც ჩანს ქვას და ჯოხს, და ჯოხი არ არის აღმოჩენილი, მაგრამ ქვა არის აღმოჩენილი და ამ ქვის მიხედვით ხდებიან საცხოვრობდნენ ესენი. პირველ ყოფილი ადამიანები ზღიაცის ქვის ცხოვრობდნენ ძირითადად, საუბარი არის ზედა პალეოლითის ადამიანზე. მათ აქონათ არც გამოქვაბული, არც სახლი, არ იცოდნენ ერთობლივი ცხოვრების პრინციპი, სტიქიური იყო ხოლმე მათი ერთმანეთთან ურთიერთობა. შემდეგ როდესაც გამყინვარების პროცესი იწყება, ნელ-ნელა იწყებენ ადამიანები ფიქს უკვე სადგომების გამოჩენას, თუმცა ეს პირველი სადგომები იყო გამოქვაბული და შესაბამისად შემდგომი ხანის ადამიანები გამოქვაბულში არის აღმოჩენილი საქართველოს ბევრ ტერიტორიაზე, მათ შორის დასავლეთ საქართველოში, დევისხვრელში, ეს არის ხარაგაულის რაიონში, აფხაზეთის ტერიტორიაზე და ასე შემდეგ. მეზოლითის ხანაში უკვე ადამიანმა იცის ქვის დაპრიალება, გაპრიალება, წვერების გაკეთება, მისთვის ტარის გაკეთების მიზნით ქვის გახორება, რომ უფრო მოხერხებულად გამოიყენოს ეს ქვა და იყენებს ქვას ძირითადად კარს, ოფსიდიანს და უფრო წვრილი ესეთი წვრილი ფეხები, ისინი აქვს რაღაც დაბლობები მას. ეხლა მე რასაც ვახსენებ ხოლმე ადგილს თქვა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი თქვენ შეგიძლიათ მე დაგუგლოთ, ეხლა მე ყველაფერს ამ ეტაპზე ვერ ვახერხებ ტექნიკურად, რომ რუკები გიჩვენოთ ეს ვის ნიარაღები გიშვენოთ, შეგიძლიათ ნახოთ ხომ არის პრობლემა. და დგება ნეოლითი, ერთ-ერთი უნივერსალური ეპოქა კაცობრიობის ისტორიაში, იმ გაგებით რომ ამ დროს არის ეგეცდებული ნეოლითური რევოლუციის მომენტი. ახლა რა არის ეს ნეოლითური რევოლუცია? როგორც უკვე ვიცით, ნეოლითი არის ახალი ქვის ხანა. ამ პერიოდში ადამიანი რასაკეთებს? იმისათვის რომ გავიგოთ ამ პერიოდში ადამიანი რასაკეთებს, უნდა გავიხსენოთ რასაკეთებდა ის მანამდე, ნეოლითამდე, რით ცხოვრობდა, რას ჭამდა, რას სვამდა, რით არსებობდა, ხო? ეს ადამიანი მანამდე აგროვებდა ბუნებასაც, აძლევდა ესე ცოცხლად იმას აგროვებდა და ესე იგი შემგროვებელი იყო, ან ცხოველებს კლავდა, ესე იგი ნადირობდა მას და მის ხორცს ჭამდა, ესე იგი მონადირე იყო. Ну კიდევ თევზაობდა და პალეოლითის ხანის ანკესიც კი არის შემორჩენილი ის კაუჭის სახით, რომელიც ფიქრობენ მეცნიერები რომ სწორედ ამიტომ თევზაობდა, იმიტომ რომ კაუჭი არის თევზის საჭირო შემორჩენილი. და
ნეოლითის ეპოქაში უცებ ადამიანი შემგროვებლებიდან გადადის მცენარეების მოყვანაზე, ანუ კი აღარ აგროვებს მხოლოდ თვითონ მეთესავს, ანუ მიწას ამუშავებს, მიწაზე მოქმედებს, ესე იგი, და ამას ქვია მიწათმოქმედება და ნადირობიდან ენელა გადადის თვითონ მოაშენა ცხოველები, ნუ აღმოჩნდა რომ ცხოველები მრავლდებიან ისევ როგორც ადამიანებიც და მესაქონლეობაზე გადადის უკვე აქედან, ესე იგი, ნადირობიდან ვითარდება მესაქონლეობა, მიწათმოქმედებიდან შემგროვებლებიდან ვითარდება მიწათმოქმედება. ესე იგი, ადამიანი თუ მანამდე მიმთვისებელი იყო, ახლა ის ხდება მწარმოებელი, მიმთვისებლური მეურნეობიდან გადადის მწარმოებლურ მეურნეობაზე, ნუ ფიქს იწყებს კიდე რაღაცებზე, რომ რაღაც ცხოვრობს, ყოფით რაღაც საკითხებზეც და ამ მომლენას, ამ დიდ მომლენას კაცობრიობის ისტორიაში ქვია ნეოლითური რევოლუცია. ეს იმედად მნიშვნელოვანი მომლენა იყო, რომ კაცობრიობა დღემდე, რა თქმა უნდა, მიწათმოქმედებით და მესაქონლეობით ცხოვრობს და არსებობს და ჭამდას ამ ჩვენ სწორედ ამათ პროდუქტებს. აი ამიტომ იყო ეს მნიშვნელოვანი მომენტი. ნეოლითის რაღაც ეპოქაში, ბოლო პერიოდისათვის, ესე ვთქვა, დაახლოებით ეს იყო 8000 წლის წინ, 8000 წლის წინ, ადამიანმა აღმოაჩინა პირველი ლითონი. ხშირად არის ხომ საკითხები ესეთი საკითხი, რომ რა იყო პირველი ლითონი, შეკითხვა. პირველი ლითონი, რაც ადამიანმა იპოვა, იყო სპილენძი. შემდეგ იწყებს ამ სპილენძის გამოყენებას ის და ოღონდ ქვას ქვას არ უღალატა. ეხლა ნუ წარმოიდგინეთ, ხო, მაინც ადამიანისთვისები ესეთია, რომ ძველს ადვილად არ იღვი იფი ადვილად არ იმიცხებს და ახალ ცოტა ეჭვის თვალით უყურებს, ეს რა არის ასეთი გამოგვადგენა, თუ რა ვაიმე კაცობრიობას დაგუყოს, ქართველობას დაგვაკარგინებს და ასე შემდეგ. ამიტომ სპილენძსა და ქვას ის ერთობლივად იყენებს. რახან ერთობლივად იყენებს? ხაზნენ მეცნიერები და ამ სპილენძისა და ქვის ერთობლივად გამოყენების პერიოდს უწოდეს სპილენძის ქვის ხანა. საერთაშორისო ტერმინოლოგიით ეს ჟღერს როგორც ენეოლითი. ეს მორჩა პირველი თავი, შემდეგი საკითხი უკვე შეეხება ბრინჯაოს ხანას, დაახლოებით ამდენ პერიოდს მოიცავს ხოლმე ისიც ჩვენი ლექციისათვის. პირველი მიაქციეთ ყურადღებას, ჩაიწერეთ შეკითხვები, შემდეგ რა თქმა უნდა მოუსმინეთ ლექციას, რომელიც დაგეხმარებათ იმ ადამიანებს, რომლებიც ვერ ემზადებით მასწავლებლებთან ფინანსური თუ სხვა სახის პრობლემების გამო. ეს ყველაფერი იქნება განთავსებული სავარაუდოდ ალბათ YouTube პორტალზეც და Facebook-ის სპეციალურ გვერდზეც. ჯერჯერობით გემშვიდობით, აღგზნებით დავაჭერ ხელს, გამორთავ და შემდეგ ისიც უკვე შემდეგ თემას შემოგთავაზებთ.